ზღვათან ბრძანებლის პოსეიდონისა და მიწის ქალღმერთის გეას შვილი, გოლიათი ანთეოსი დაუმარცხებელი იყო, რადგან მას ყველა ბრძოლის წინ ახალი ძალით ავსებდა გეა, დედამიწა. Თუმცა ერთი სუსტი წერტილი ჰქონდა ანთეოს, მშობელს თუ მოშორდებოდა, ძალას დაკარგავდა. Სწორედ ამით ისარგებლა მისმა მეტოქემ ჰერაკლემ, შერკინებისას ანთეოსი მიწას მოსწყვიტა, ჰაერში ატყორცნა და იქ მოშთო ძალა დაკარგული. Მიწას მოწყვეტილ, ჰაერში უსასოოდ გამოკიდებულ ანთეოს გავს დღეს კაცობრიობა, რომელსაც გარდუვალი დამარცხება ელის მოწინააღმდეგესთან, რომლის სახელიც ადამიანის მოუთოკავი სიხარბე, პატივმოყვარეობა და უგუნურება, დიახ, ვნებები, რომლებმაც ადამიანის მოდგმა მისავე მაცოცხლებელ წყაროს, დედა მიწას, დედა ბუნებას მოწყვიტა. ანთეოსი, გეა, ადამიანი და მისი ხელით გამოფიტული, განარკომანებული, საკონცენტრაციო ბანაკში გამომწყდეული დედამიწა სულის შემძრელი წიგნიდან გადარჩენის გზა, რომლის ავტორიც ქართველი მეცნიერი რამაზ კახოკიძეა. Ეს ნაშრომი დედამიწაზე სიცოცხლის გადარჩენას ეძღვნება და არ სვამს კითხვას, ვის უხმობს განგაშის ზარი, უბრალოდ გვიხსნის და გვახსენებს, რომ ის თითოეულ ჩვენგანს უხმობს. Მოგესალმებით, ეთერშია შემდეგი გაჩერება, თქვენ უყურებთ და უსმენთ იმედს. Რენესანსული ეპოქის, რენესანსული ტიპის მოაზროვნეს ვუწოდებთ ხოლმე მრავალმხრივი ნიჭის, უნარებისა და ცოდნის მქონე ადამიანებს, რომელთა რიცხვიც სულ უფრო მცირდება სამწუხაროდ დროთა განმავლობაში. Დღეს სიამოვნებით მინდა გითხრათ, რომ მაქვს პატივი ერთ-ერთ მათგანს, ბიოქიმიკოს, გამომგონებელს, მუსიკოს, კომპოზიტორს და ფილოსოფოს რამაზ კახოკიძეს ვუმასპინძლო. ბატონო რამაზ, მოგესალმებით და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მაქვს პატივი თქვენ გიმასპინძლოთ და დავიწყოთ იმ ყველაზე უფრო სერიოზული პრობლემი, სიცოცხლის პრობლემი დედამიწაზე, რომელსაც აი თქვენი ტერმინებით ისევ ხაზს გაუსვამ. Გავერანებულ ჩვენს მიერ, ჩვენი ხელით გავერანებულ დედამიწაზე ჩვენვე ვახორციელებთ. Და პირველი ასეთი კითხვა, გარემოს დაცვითი ცნობიერება, რომელიც ასე მნიშვნელოვანია, ეკოლოგიური შეგნება, ეკოლოგიური ეთიკა, მორალი, რატომ ვერ დავეუფლეთ ყოველივე ამას? Ამით დავიწყოთ, რა ხდება ჩვენს თავში, რატომ ჭრის ადამიანი იმ ტოტს, რომელზეც ცის? Პირველ რიგში მინდა მოგესალმო, დიდი მადლობა გითხრათ ასეთი შესანიშნავი მიღებისათვის, გარემოსთვის, აი ნამდვილად ჯანსაღი ეკოლოგიური გარემოს უფებს, როგორც ხედავ. სისუფთავეს და სისანდავეს. რა თქმა უნდა, ეს არის მთავარი. Ახლა თქვენი შეკითხვა, რა ხდება ჩვენს თავს? Რა ხდება ჩვენს თავს? Ახლა პირველი პრობლემა საერთოდ კაცობრიობას სამი საშიშროება ემუქრება გასანადგურებლად. Ეს არის ატომური, ეკოლოგიური და კულტურის დაცემასთან დაკავშირების. Და როგორც ირკვევა, აი ეს მესამეა მთავარი. Როცა კულტურა ირღვევა, ჩვენი წარმოებგენები გარემოზე, სიცოცხლეზე, სამყაროზე ირღვევა, ამან შეიძლება წარმოშოს პირველი ორი ომები, ეკოლოგიური და ასე შემდეგ. ხო, ტალღისებურად. Ახლა რაც შეეხება, ეს ახალია ეკოლოგიური ცნობა, იმიტომ რომ ბუნება ასეთ რამეს არ იცნობდა 100 წლის წინ ადრე, არ იცნობდა, იმიტომ რომ ეკოლოგიური ცვლილებები ბუნებაში იმგაგებით, რასაც ჩვენ ახლა გარემოს დაცვას უწოდებთ, არა? თუ ეკოლოგია დარგია ბიოლოგიისა და სწავლობს ურთიერთობებს ამ მცენარეებს ყოველივე და სხვადასხვა სახეობებს შორის. მაგრამ ეკოლოგია, როგორც ახლა აი გამოყენებითი თვალსაზრისით, ეკოლოგოს, ეს ორი ბერძნული სიტყვიდან არის წარმოებული, ნიშნავს ჩვენ სახს, ჩვენ სახს, ჩვენს გარემოს. Და აი სწორედ აღმოჩნდა, რომ ბატიეთ, კარგად ამბობთ, სახლმცოდნეობა. სახლმცოდნეობას ნიშნავს ფაქტორი, რომელმაც უნდა დაბადოსო
planetarული პატრიოტიზმი, რომელიც არ გაჩნდა. დიახ, დიახ. ხო, აი ამის მიზეზია. ესე იგი, ყველა ფიქრობს საკუთარ თავზე, საკუთარ ოჯახზე, გასაგები ადამიანმა უნდა დაიცვას საკუთარი თავი, საკუთარი პოპულაცია და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ აღმოჩნდა საკმარისი. Იმიტომ რომ ისე ჯაჭვრად არის გადაბმული ერთმანეთთან ყველაფერი სამყაროში და განსაკუთრებით ცოცხალი არსებები, რომელთაც აქვთ აზროვნების უნარი. Თავისებური აზროვნება აქვს ვირუსას და სხვასაც. როცა მიზანსრაფულად ხდება რაღაც გადაწყვეტილების მიღება და თუნდაც თავისი ადგილის პოვნა, ჩემი აზრით ეს არის უკვე აზროვნება და უმაღლესი გამოხატულება აზროვნების ეს უფალმა ადამიანს მიანიჭა, რა თქმა უნდა. Და ასე რომ მარტო საკუთარ თავზე ფიქრი ჩვენ ვერაფერს ვერ მოგწევ. ნახეთ, ამ ხელა გენიალური პიროვნება გახლავთ ვაჟებსა და როდესაც აი პატრიოტიზმი და კოსმოპოლიტიზმის შესანიშნავი ესე დატოვა ნაშრომია, ფილოსოფიური წვინვალი ნაშრომია, სადაც იგი ამბობს, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ, ვიაზროვნოთ როგორც ჩვენი ქვეყნის შვილებმა, მაგრამ უნდა მოქმედებდეთ როგორც კოსმოსური პლანეტარიზმის პრინციპით და სხვანაირად სიცოცხლე ვერ გადარჩება. აი ავიღოთ თუნდაც ამოსახსენებელი ეს პესტიციდები. ზოგი ფიქრობს, რომ არ იყენებს ამ შხამ ქიმიკატებს თვითონ და სუფთა ამასინათ მედავებოდა ერთი პიროვნება, რომ სუფთა. როცა ანალიზი ჩავატარეთ და ვაჩვენე, ისეთივენაირად იყო მისი პროდუქტი, დაუშვათ ბოსტნეული კეტრი, პომიდორი და შემდეგ, როგორც იმ პიროვნებისა გვერდით, ვინც იხმარობდა. ასე რომ მიგრაცია ხდება, ეს გეოლოგიური გადანაწილება ხდება ამ შხამში. არ შეიძლება მარტო შენ თავზე იზრუნო, ამით ვერ გადარჩება ადამიანი. აი სწორედ დღეს დადგა აი ასეთი საკითხი, როგორ შეიძლება ჩვენ გადავრჩეთ. ამიტომ უნდა პირველ რიგში ეს ჩვენ ცნობიერებაში უნდა ვეძებოთ. როგორ გავხდეთ უკეთესი, რა გავაკეთოთ. და განსაკუთრებით ახლა დღეს იმიტომ დგას ეს საკითხი, რომ 21 საუკუნე ეს გახლავთ საერთოდ მეცნიერების ინტეგრაციის საუკუნე, რაც მოიპოვა ამ ათასწლეული წლების მანძილზე კაცობრიობამ. აი მისი გადახედვა ხდება, განზოდება ხდება და ინტეგრირება ხდება ერთ სისტემად. ეს არის სამყაროს შეცნობა, ჭეშმარიტების შეცნობა. და რა ისე, როგორც აქამდე იყო დაქსაქსული. ამას მოყვა კიდე მთელი რიგი პარადიგმების გადახედა და ცვლილება. და წარმოდგენების კიდე შეცვლა, განსაკუთრებით მედიცინაში, სოფლის მეურნეობაში. Ну, არ მინდა ახლა კონკრეტულად ვილაპარაკოთ. სწორედ აი მთელი რიგი დაავადებები და არასწორი შედეგები, სწორედ ამის გაუთვალისწინებლობით არის, რომ ჩვენ არ ვითვალისწინებთ. Მაგრამ ეს ერთბაშად არ შეიძლება, როცა ადამიანი იზრდება რუტინულად და ერთ მოძღვრებაზე, ერთიანი სისტემით, მას უჭირს ვერ გადაერთება. ამას დრო ჭირდება, გასაგებია, მაგრამ ეკოლოგია ისეთი პროცესია, რომ აქ ვერ დრო არის მენს. ეკოლოგიას არ გააჩნია ზღვრები, არც პოლიტიკური, არც გეოგრაფიული, არ არსებობს. აი ამოსახსენებელი ჩერნობილის ეს რომ მოხდა კატასტროფა, დამალა მაშინ საბჭოთა მთავრობამ ეს ტრაგედია. მაგრამ სანამდე დამალავდა, წარმოიდგინეთ დნეპრი, რომელიც უკვე გაბინძურებული იყო ცეზიუმის, სტრონციუმის, რადიონუკლიდებით, იმ დღეს ტარდებოდა მსოფლიო ეკოლოგიის დღე. როცა ეს ტრაგედია მოხდა და ბავშვები ბანაობდნენ მდინარეში. ნახეთ, იგივე ხდება დღესაც, იგივე მეორდება. მთელი მსოფლიო საუბრობს ეკოლოგიური ცნობიერების განვითარებაზე და პარალელურად გვაჩვენებენ, როგორ ცდის ჩრდილო კორეა რაკეტებს, როგორ ბინძურდება ოკეანეები, როგორ იჩეხება ტყეები, როგორ ბინძურდება შხამ ქიმიკატებით ნიადაგი. ესე იგი პარალელურად მიდის. აი მაგასთან მიმყავს მე სწორედ. გამოსხივებას არსა და არ მიდის ეს გამოსხივება. ეს ბევრად უფრო ძლიერი იყო ვიდრე ჰიროსიმასა და ნაგასაკში ატომური აფეთქების შედეგად გამოყოფილი რადიაცია. ჰაერი არ არის უფთა, წყალი არ არის, საკვები არ არის, ნიადაგი არ არის. წარმოიდგინეთ ჩვენ აი ასეთ ეკოლოგიურ დივერსიაში ცხოვრობთ. და აი ვინ არის ამ ეკოლოგიურ დივერსიაზე პასუხისმგებელი? ეს ტრანსნაციონალური კორპორაციები. დიახ, ამას თამამად შეიძლება უწოდოთ ეკოლოგიური ტერორიზმი. აქ პასუხისმგებელი არის, რა თქმა უნდა, ბოლოს ის, ვინც გადაწყვეტილებას იღებს. აი ამ თქვენ სწორი ბრძანეთ, ტრანსნაციონალური ფირმები იქნება, სახელმწიფოების მეთაურები იქნება თუ სხვადასხვა, მაგრამ დამნაშავე ყველანი ვართ. აი როგორ დოსტოევსკი ამბობდა, რა, ჩვენ ყველანი დამნაშავე ვართ
სამყაროს წინაშე. ყველანი დამნაშავები ვართ ბავშვის წინაშე. ყველანი. ესე იგი, რაღაცა ჩვენ თავში უნდა ვეძებოთ. ამიტომ დონ კიხოტობა როარ გამოგვივიდეს და ჩვენ ვებრძოლოთ დაუშვათ იმ ქვეყნებს, მეთაურებს, რომლებიც დღეს გართული არიან რაღაც საოცარი ასეთი სპორტული შეჯიბრით, ვინ ვის აჯობებს მილიტარიზმით და ასე შემდეგ. ამას ჯობია ცოტა შევცვალოთ აი ეს წარმოდგენები, პარადიგმები და ვიპოვოთ გამოსავალი ჩვენივე თავში. აკი უწმინდეს ერთ-ერთ ეპისტოლებში ბრძანებს, რომ თუ ერთმანკერთვისებას მაინც შეცვლის ადამიანი წელიწადში, უკვე ცხოვრება სხვადასხვა სხვანაირი გახდება და თუ ერთმანკიერებას ჩვენ მოვიცილებთ, არა, არის შური, განკითხვა, თასი უბედურება, ხო? ჩვეულებრივი, ფსიქოლოგიურად თუნდაც, ერთი მანკიერები შეიძლება 10 სხვა მანკიერებაც მიყოს. აი აქედან უნდა დავიწყოთ. ეს რა შეუძლია? ეს შეუძლია განათლებას. ჩვენ როგორც არასდროს დღეს გვჭირდება ეკოლოგიური განათლება. ეს დაწყებულია დასავლეთის ქვეყნებში, ბანო რამას დიდი ხანია, მაგრამ შედეგების მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, როგორ ჩანს, არ ჭრის ეს, იმიტომ რომ ჩვენ განვაგრძობთ, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, განვაგრძობთ იგივეს. ეს ხანგრძლივი პროცესია. უნდა და ჩვენ შორს წასასვლელი არაფერი არ აქვს. ისეთი დიდი გენიუსები ყავდა დიმიტრი უზნაძე, გოგებაშვილი, სხვები. აი სწორედ გოგებაშვილი ფიქრობდა პლანეტარული პატრიოტიზმის ბავშვების აღზრდის შესახებ. აი საბავშვო ბაღიდან უნდა დავიწყოთ, გახსოვთ ალბათ ბერიკაცი შვილიშვილს რო რგავს ხელს და შვილიშვილი უბნებაში ხო ვერ მოესწრებიო, მე ვერაუ, მაგრამ შენ მოესწრებიო. აი ასეთი შეგნებით გვინდა ჩვენ და ძალიან ძნელია, როდესაც ადამიანს უკვე დეფორმირებული აქვს აი ეს წარმოდგენები და ფსიქოლოგიური, ჩვენ უნდა განთავისუფლდეთ ფსიქოლოგიური ჭუჭყისაგან პირველ რიგში. აი შემდეგ ექნება, ეხლა თქვენ რაც არ უნდა კარგ წამალს ღებულობდეთ და არიცავდეთ და უშუალოდ ალკოჰოლს იღებდეთ, სხვა ანტაგონისტურ პრეპარატებს იღებდეთ, ეს უფრო საზიანოა, ის კი არ განკურნათ, უფრო საზიანოა. აი დაახლოებით უხეშად რომ შევადაროთ, მას ეკოლოგიური განათლება გვჭირდება და როცა გვყავს ჩვენ ესეთი გიგანტი, როგორიც არის ვაჟა ფშაველა, მე თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ეკოლოგიური აზროვნების მამა მთავარია. თუნდაც ავიღოთ ერთი ლექსი, ხევი მთას მუნებს, თახებსა, წყალნი ტყეს, ტყენი მდინარე, როგორ ერთად არის ეს ნაჩვენები. მაგრამ ყველასი მონა მე ვარო, ამბობს ბოლოს, მაგრამ ყველა მათ მონებ მე. და რამოდენიმე წლის წინ არის ხო ვერეს ხეობაში ტრაგედია რომ მოხდა, რა გავითვალისწინეთ, ხეები, ტყეები გაიკაფა, იქ შეიცვალა, წამოვიდა ზვავი, მიმართულება შეიცვალა მდინარეებმა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ასე რომ მარტო განათლება და რიტორიკა ჩვენ ვერაფერს ვერ გვიცავს. ცხოვრების წესი უნდა დავნერგოთ. ცხოვრების წესი. და ვაჟას ქვეყანაში ანტივაჟასეულად ცხოვრობთ ჩვენ. ეს არის ნამდვილად დიდი სირცხვილი. ყავდეს დიმიტრი უზნაძე და სხვაგან ვეძებდეთ ჩვენ ხსნას. თავია ჩვენ უნდა შევქმნათ საზოგადოებრივი განწყობა. უკვე უნდა დავივიწყოთ ესა. ერთმანეთის ქიშბობა, იმიტომ რომ დედამიწა შეიძლება ნამდვილად განადგურდეს. დედამიწა უკვე ზღვრამდეა მისული. იქით უკვე და ღმერთმა შექმნა დედამიწა ადამიანები და შიგ ჩადო საოცარი თვისება, თვით აღდგენის, რეპარაციის უნარი. და დღეს უკვე როგორც ირკვევა და მეცნიერულადაც ნაჩვენებია, ეს გამბინძურების ტემპები უფრო ჭარბობს მის თვით აღდგენას. ეს უკვე ნიშნავს, ეს ბალანსი ირკვევა, მაშინ დედამიწა ვერ გადარჩება. ის აუცილებლად მოისპობა, დაინგრევა. ნებისმიერი აგენტი ამაზე მეტყველებს, რასაც მეცნიერება გვთავაზობს ჩვენ. მას რაშია გამოსავალი? ჯერ ერთი მეცნიერულ-ტექნიკური პროგრესი, რომელიც საოცრებას ახდენს, ის არის დამნაშავე ბრჭყალებში აქ. და საჭიროა, მე თუ მკითხავთ, მეცნიერების ჰუმანიტარიზაცია, ჰუმანიზაცია, ეკოლოგიზაცია. და ჩვენი აზროვნებიდან გამომდინარე, ის უნდა გაკეთდეს. უდიდესი აღმოჩენა არის ატომის დაშლა და იმ ენერგიის გამზეურება, რაც გააკეთა ფიზიკამ, არა, ატომური ბომბი მოყვა, ხო? ქიმიამ უდიდესი, რაცაც ჩვენ ახლა ვხედავთ, ესო მიღწევები ორგანული ქიმიის, ხო, გინდაც არაორგანულის, ხო, და ქიმიური არაღი შექმნა ადამიანმა. ბიოლოგიაში საოცრება ხდება, მაგრამ უფრო საშიშია ჯერ ბაქტერიოლოგიური არაღის და ბიოლოგიური არაღის შექმნა, რომელიც უკვე ფაქტიურად დღეს იქნება კიდე საიდუმლო ლაბორატორიებში. ხო, და აი პასუხისმგებლობაზე, მეცნიერების და მეცნიერთა პასუხისმგებლობაზე მინდა კითხოთ და გავიხსენო ის კურტ ვონეგუდის წარე ხუმრობა, რომ მეცნიერებამო
rat sarunda sheknas bolos mainz iaraghi gamokhito es asia icit ra e pasukhis mgebloba mainz ekhla metsnierebis aris qvelaze sashishel nakhivartsodna nakhivartsodna zobi utsodinroba imto nakhivartsoda ro kupos qvela aseti adamiani lideratats mogeulineba kargatats imetqveles da ase shemdeg metsnierebasa da nashauleben metsnierba rapeshvashi ara მეცნიერების თავარი მიზანი არის ჭეშმარიტების ძიება. როგორ არის სამყარო, ვინ ვარ, სად მივდივარ, მეცნიერება არაფერ შუაში არ არის. დამნაშავე არის მეცნიერული მიღწევების არასწორად გამოყენება. ავტოკატასტროფათა უმრავლესობა განპირობებულია ძღოლების ბრალით არის, ვიდრე ავტოკონსტრუქტორების, არა? ვინ როგორ გამოიყენებს ამას. ამიტომ მივდივარ ჩვენ უკვე კადრებამდე, მივდივართ აი პერსონალიებამდე. ამიტომ ჩვენივე თავში უნდა ვნახოთ. ჩვენ თუ ახლა ვეძებეთ ის დამნაშავე ეს, არა მოდით აი ალბათ აქ მე არავარ ამის სპეციალისტი, მაგრამ ალბათ უნდა გაერთიანდნენ პედაგოგიკის სოციოლოგები, ფსიქოლოგები, ყველა და განსაკუთრებით ჰუმანიტარული დარგის. აქ მთავარი სიტყვა უნდა თქვას ჰუმანიტარებმა. მე ძალიან ახლა მინდა მადლობა უთხრა ალბათ ნაირა გელაშვილს ამ დიდ წერილს მისი თხოვნით დავწერე ეს წიგნი, თხოვა უნდა დამეწერა ეს წიგნი, იმიტომ რომ აქო ბევრი რამ პირველად არის ასახულიო. აი ხო ხედავთ, როცა მწერალი ამას დაინახავს. ასე იყო ილია ჭავჭავაძე, გახსოვთ, არ დარჩენილად დარგი ჩვენი ეკონომიკის და სოფლის მეურნეობა, მეღვინეობა, ნებისმიერი გინდათ აკაკი წერეთელის, რომ მარგანეცი გვაქვს ჩვენ მისი დამსახურება, ხო? და მაშინ ეკოლოგიური პრობლემატიკა არ იდგა. ჩვენ გვჭირდება ახლა ილია, აკაკი, ამ ცნობიერების ვაჟა. პირველ რიგში ამ ცნობიერების ხალხი, ასეთი მწერლები გვჭირდება. და ჩემი აზრით, ჰუმანიტარიზაცია დღეს 21 საუკუნე ისეთია, რომ მაინც დაუკავშირდა ესა. ჰუმანიტარული და ზუსტი მეცნიერება ერთმანეთს დაუკავშირდა, უფრო მეტიც მეცნიერება და ხელოვნებაც ერთმანეთს დაუკავშირდა. იმიტომ რომ ეს არის ადამიანების ცნობიერების გამოვლინების უმაღლესი ფორმა და ორივეს მიზანია ჭეშმარიტების კვლევა, ან სხვადასხვა მიზნით. Ну, ратко онда мери ам концепციას ქნის რელიგია და ფილოსოფიას აგუდიდესი როლი მიუძღვის. Თუ ეს ინტეგრირება არ მოხდა, აი ამ შეხედულებების ჩვენ სამყაროზე ძალიან გაგვიჭირდება და მე მაინც მივდივარ აღზამდე პედაგოგიკამ, განათლებამ უკეთესი უნდა გახადოს. ეს ჩვენს გენიოს წინაპრებს ესმოდა. დავით აღმაშენებელი რო დაჟდა მეფედეს პატარა ბიჭი პირველი იცით რა თქვა, რომ უპირველესი სიმდიდრე ქვეყნის არის წინგთ მოძღვრებაო. აი და იგივეს ამბობდა არისტოტელე, როდესაც შტაუნერგა თავის მოწაფეს ალექსანდრე მაკედონელს, თუ არ იქნები განათლებული, ვერაფერს ვერ გახდებიო. ერთიც მეორეც დავით აღმაშენებელს მასალა მოწყავდა ჭყონდიდელი, არა გიორგი ჭყონდიდელი. არც ეს ომი არ წაუგია, არც აი როგორი ანალოგია, ორიგენიოსი მასწავლებელი ყავდა ამ ორ დიდ მხედართავარს. სალაშქროთ რომ მიდიოდნენ აქლემებით, აკინძული წიგნები მიქონდათ, ესე იგი განათლება იყო პირველ ადგილზე. ნაპოლეონი რო დადგა იმპერატორად, პირველი რაც გააკეთა განათლება და შემდეგ ხალხის ესე იგი სოციალური მდგომარეობის გამოსწორება. და ნაპოლეონი რო არ მოსულიყო დღეს საფრანგეთთან, რომელმა საოცრება გააკეთა, საოცრება მეცნიერების რევოლუციაში, თუ არა ნაპოლეონი არ გვეყოლებოდა არც ამპერი, არც ვოლტა, არც პასტერი, არც ბერტოლე. წარმოიდგინე მისი დამსახურება. თვითონ ნაპოლეონი მიდიოდა ლაბორატორიებში ამ ხალხთან. იდეებსაც აწუდა, აი ასანთის გაკეთების იდეა მიაწოდა, იქ რაღაც ფეთქებადი ნივთიერების, შაქრის მაგალითად, შაქრის ჭარხლიდან შაქრის მიღების ტექნოლოგიური სქემა დაამუშავა ნაპოლეონმა. აი როგორ იყო ჩართული. ასევე იყო პეტრე პირველი. ეილერი ჩამოიყვანა ცნობილი მათემატიკოსები პეტერბურგში. ამიტომ ყველამ უნდა იზრუნოს სახელმწიფოს მეთაურობა. აი ბროცკი რას ამბობდა ეს? იცით ბროცკი, ესე იგი შესაშნავი პოეტი და ფილოსოფოსი გააძევა საბჭოთა კავშირიდან. როცა ნობელის პრემია მიიღო, მან პირველი სიტყვა თქვა, ჩვენ სახელმწიფოს მეთაურებს უნდა მოუთხოვოთ არა დოქტრინები და პოლიტიკური პროგრამა, არამედ ვკითხოთ, წაკითხული აქვს თუ არა დავით კოპერფილდიო. აი სწორედ განათლებით უნდა დავიწყოთ. აი ჩვენ, აი ეს არის ჩემი შეხედულება. ეს საბავშვო ბაღიდან იწყება. აქ ძალიან დიდი როლი მიუძღვის მასმედიას, ჟურნალებს, გაზეთებს და პირველში ტელევიზიას. ეს ფაქტიურად არის ახალგო უნივერსიტეტი, როცა ადამიანები აზროვნებაში ერთვებიან და ეს პოლემიკის საგანი უნდა გახდეს. ძალიან ბევრი
მთელი ლექციების ციკლის წაკითხვა შეიძლება ყველა დარგიდან. Იმიტომ რომ განსაკუთრებით დედამიწასაც ემუქრება, ეს არის ორი უდიდესი მეცნიერების არასწორი გამოყენება, როგორც ფიზიკა და ქიმია. Ну ამას იმატება ბიოლოგიას, რომელიც ახლა ძალიან ინტენსიურად ვითარდება, თუმცა ბიოლოგიის განვითარებაში 80% მაინც ფიზიკოსებს და ქიმიკოსებს მიუძღვით. Უდიდესი ქიმიკოსი პასტერი გახლავთ პრევენციული მედიცინის ფუძემდებელი აცრების შესახებ. Აი საოცარი რაღაცა, როცა მან მასიური აცრების პროპაგანდა დაიწყო, ვინ ებრძოდნენ? ექიმები ებრძოდნენ. შარლატანს უწოდებდნენ, ხატავდნენ კარიკატურებს. Დღეს იგივე ექიმებია აცრის მომხრეები, ხო? ხო, აი როგორ ისწრება წარმოდგენები. Იყო დრო, როდესაც არასწორად იყო გაგებული დაუშვათ აი ეს რუდიმენტულ ორგანოებს რო ეძახენ, აპენდიცის აცლიდნენ ახალშობილებს, გლანდებს აცლიდნენ. Თურმე ყველაფერი საჭიროა. აუცილებელიც არის ორგანიზმის. აი ეს ამას ვიძახი, გადახალისება ხდება. Და ფიზიკა და ქიმია, როგორც ზუსტი მეცნიერება, აქ თქვენ ვერ შეცვლეთ ორჯერ ორი, ვერ იტყვით ხუთია, თუმცა ელემენტარულ ნაწილაკებში კი ირღვევა იქ, მაგრამ გარკვეულ ზღვრებში ეს მუშაობს ძალიან ბრწყინვალედ. ამიტომ თვლი რომ მეცნიერება პირიქით უნდა განვითარდეს, უნდა განვითარდეს ლაიტმოტივი უნდა იყოს სწორედ ჰუმანიზაცია, ჰუმანიტარიზაცია. Და როდესაც მეცნიერება არ ვითარდება, იქ შეიძლება აი იგივეა დიასახლისმა რომ შეწყვიტო სახლის დალაგება, რა თქმა უნდა, ქვეწარმავლები შეიძლება გახდეს და მხრნელებიც იმ სახლში, ხომ? Და ახლა რუსეთი ხარჯავს მეცნიერებაზე ყოველწლიურად $1 მილიარდს. ამერიკის შეერთებული შტატები ხარჯავს $200 მილიარდს. ჩვენთან წარმოიდგინე სასაცილოა. ჩვენთან რაც მეცნიერებაში ხარჯება, ბევრად ნაკლები უდრის სომხეთსა და აზერბაიჯანში. ამიტომ მეცნიერებაზე ნუ დაენანებათ რა ყოველგვარი ჩადებული. აი ნაპოლეონის სიტყვებით გაიხსენოთ და პეტრე პირველისაც აუცილებელია, იმიტომ რომ მეცნიერება მაშინვე არ გვაძლევდა ჩვენ შედეგს. 100 წლის შემდეგ გვაძლევდა. Ეხლა მოხდა აქსილერაცია, ესე იგი მეცნიერული მიღწევები შეიძლება იმავე წელს ხალხის კუთვნილება გახდეს, ხო? მაგრამ მეცნიერება ყველა ქვეყანამ უნდა განავითაროს მეცნიერება თავისი ეთნიკური, ისტორიული და გეოგრაფიული სპეციფიკის გათვალისწინებით. საქართველო აგრარული ქვეყანაა, ბუნებრივი ნაერთთა ქვეყანა არის, საოცარი ბუნებრივი ნაერთებია აქ აღმოჩენილი. მაგალითად, ახლა შავ ზღვაში აღმოჩნდა ესეთი ნივთიერება, გრამი $2 მილიონი იღებს. ამის გაკეთება ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ამისთვის კატრები უნდა მოამზადოთ. და მეორეს მხრივ აუცილებელია მეცნიერებაში აი წითელ ზოლად გაზდევდეს აი ეს რაც მოგახსენეთ, ჰუმანიზაცია, ჰუმანიტარიზაცია და ეკოლოგიზაცია. ჩვენ პირველ რიგში გვჭირდება აზროვნების ეკოლოგიზაცია. ადამიანის ეკოლოგია უნდა განავითაროთ, სულის ეკოლოგია უნდა განავითაროთ. და საბოლოოდ იმის თქმა მინდა, რომ ძალიან დიდი როლი შეიძლება აქ შეასრულოს ხელოვნება და ჰუმანიტარულმა მეცნიერებმა. თქვენ რამდენჯერმე ხაზი გაუსვით ჰუმანიზაციის პროცესს, ხელოვნების მნიშვნელობას, განათლების მნიშვნელობას და ძალიან საინტერესოდ გაქვთ აღწერილი სიტყვის ზალა და მნიშვნელობა. რახან ახლა ჩვენ მედიაში ვიმყოფებით და ვემსახურებით ასე ვთქვათ სიტყვას ჩვენ, განსაკუთრებით მინდა ვილაპარაკო აი სიტყვის გავლენაზე და მნიშვნელობაზე. პირველად იყო სიტყვა და სიტყვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს მოიხსენება. უკვე მეცნიერებთან დადგენილია, რომ სიტყვა არის ინფორმაციის გამოთქმის, გავრცელების საშუალება. ეს ინფორმაცია არსად არის კარგება სამყაროში, რჩება. აი როგორც ელექტრომაგნიტური ტალღები რჩება სამყაროში, სიტყვას უდიდესი ძალა აქვს. ისევე როგორც დამანგრეველი, ასევე აღმაშენებელი. რა თქმა უნდა. ამას ხაზი უნდა გაუსვა. უკვე ცდებიც არის გაკეთებული, აი როცა კარგ სიტყვას ლოცვებს წარმოთქვამენ წყლის ზედაპირზე, ისეთი კარგი ფორმების გამოსახვა ხდება, ფიზიკური აპარატურა ამას აჩვენებს და როცა ხდება ჩხუბი, წყევლა რაღაც, აღიქვამს ეს. Da წარმოიდგინეთ ახლა თუ წყალი არაორგანული, არაცოცხალი სამყარო ამას აღიქვამს, როგორ აღიქვამენ ამას მცენარეები, მწერები, ცხოველებიც, ხო? საოცრად აღიქვამენ ეს. უკვე შექმნილია ისეთი აპარატურა, თქვენ შეგიძლიათ
არის სპეციალური ინსტიტუტები, მოისმინოთ საუბარი. Იები რასე ლაპარაკები ან ფუტკრები ერთმანეთს იყოს როგორ უხსნიან და ასე შემდეგ. Ეს უკვე გაკეთებული ზეც არის და მეც კონდა საშუალება მომესმინა ეს გახლდათ დიდი მეცნიერი ივერი ფრანგიშვილი, რომელიც გახლდათ დირექტორი მოსკოვში მართვის სისტემების პრობლემათა ინსტიტუტისა. Da, i-am spus că când ești aparatură, ești nebismi. Ești chiar suratit, dar ești izleba. Tu când gadmu i-a nu dit informația. Ai, tu când interesezi, ești mazgetuit. Magalit. Ești zalian didi pironeba. Armin de la Gol. Zalian didi. Ești martel. Sau stai ca și lis. Im drum în delisa. Zalian sudat de boda. Verset mai chima verga ego. Da, batoni veris inițiative, tic gupi, șevi, da, mi scabineci. Da, martiva da, adgin aparatura, mizezi. Sădăți cabinetul ieși de aspirone, bă, ucane, da, ai văzut ce surati. Armitie, am hlna, orcopit, muhtia. Ieși de pe gemi, de perebi, zalian, muhtia, avit, algebi. Ist haus gaulenas, ahtendam pirone, bă, zudati. Nu, clinicul rigam, catole, barcunde, mă, zudati, mohsne, se surati, cargat gahta. Amișem de xia de gine, sunt catalog, iar șerile, bă, saxi, cola surati, ce am ochideva. Da, iuri prangeșus, conde, sau țari unari, titonați. Aparatura izgan mire boli, dar ca mu mușau da, da mi-a zis. Ai, e smagalite, dar și ele pasă, și e sa muzeul mua, e sa runda echidă, da, se șemde. Asta era informația, huela, nivti, sagani, ca mu ascrivers. Da. Storit, ai sitcuaris, erterti, aseti, gana sitcuara, rim, tenim țaroloba, în poezia, apararis, sitcuaris, da, sitcuis, salari, zalian didi, zalian didi. Eha, batno ramaz, tkuen musicosi bdzandebit, compozitori bdzandebit, minda ro musikis gavlenazec movastrot, tkuma. Musika, ehla, arvici, shelba hobat chaitvalo, chemni. Imitorum, musika, hobiki ara, es, memgoni mecnierebis autsilebeli atributia. Einstein izaghta, rom, musikalur da matematikur azrunebas erti pesvebi ak. Și uzelebeli am. Tu ce, dacă asta s-a halt, cum e? Ertuba e intuiția, ertuba e fantazia, da, cum mi-i care se și uzelebeli, da, Einstein ițit, lucruri și să-și ne milionul în gata. Da, cu arta ce concepte ce sunt nații leu, da. Asemenea, Nobelul spre mislă, ori că Heisenberg, cuantori fizice, spuzem de beli, Royal Zucra, da, și sunt niște profesionale, bine, cum e neseni. Magra, ma ca uzelebeli, are arisurum, și încarga tu ce nu craudia, natalul meu cerde, helune, mi-a zis, ah, mi-a sunat recondes. Imitorul, muzica, da, helune, ba, și în psihologie, urplan și gah, loi, ce și mari tebi, zie, ba, da, mecenerul, zalian ditros tam, așa, scolevaș, zalian ditros tam, așa, da, am hri, mi-a zalian gamu, ma, gai tunda, ci s-o rom, et dros, muțale obișam, aspirante, vikavi, to studente, mașin, nahe, așa, cilași, aminu, jau, ebis, sulo, oriatul, aminu, jau, et scoba, zalian gamu, da, musicași, notebis, tam, în Europa, s-o, dodan, sim de șuidi, alternații, nici ne-mi zice, zi, mi-mi, ia, ca, igi, vreau de noba, iho. Mașin computerul sistem ar arsebub da seti, de gata vihoane ce ule privat, es naminem jau tatanim de ruba, musicalul nu e nazi. Dar mă gândesc ce s-a ieșit în melodia ca mă uita, ce s-a ieșit nave. Am asignat conservatorul și pedagog văd și ias rola. O las gonia bahia, am dus bahia ara. Zic, musica ce a cea de buli, fuga de ea, ce a cea de buli. Și am de gama să mei picre, sunt a pragmatul este și ele băgamu că ne bați condes, ra, Gerti na drevi diagnostica, magalitat simsimne ro vitardeba faktivat medicina uzluria, to shedek sevzvis. Da shedekam de mizezia ik romelis dezoksiribonukleimi javashi xteba es im tavar konverze am arasuri bzanebis gamotsema da arasurat lagdeba es na aminu javebi tsilashi. Da esa davodeba rotsa ireva ara da musikalurenaz es când tavi dan vei ședi la nașut, i cacafonie i cneva tvairia melodia. Da adreuli diagnostica, o altă vom gebi ania meore. Rude sa zori adami ani ertmane tan. Am care psuftier te bas anu ojaxi te rebi te bian zoli camari megobre bi. Ni ca uțile blat să ceru i cneva musicaluri. Codis principi de zai rogor dactiloscopi. Tu schoada schoares. Tu ertis jgeu rogor chakrulo. Lorem zimerogi arges. Da, mașini țin odene, mesdam țin odene, asta dar nu-i beștau de nama.
პირველი დამიბეშდა ხიმიაში, ის გამოდიოდა მოსკოვში, უცხოეთში დაიბეშდა ეს სტატიები და ეხლა გადის დრო და აი რამდენიმე წლის წინ გაჩნდა მთელი სერია იაპონელი და ამერიკელი მეცნიერებისა, რომ აი აღმოაჩინეთ საოცარი რაღაც ამ დროს ეს მე ბევრად ადრე მქონდა გაკეთებული. Კიდე კარგი შარშან მასაჩუსეტის უნივერსიტეტის მკვლევრებმა დაადგინეს, რომ გაშიფრეს ეს COVID-19-ის ცილა და მუსიკა დაადგინეს. Და იქ გაიხსენეს, რომ აი ამ დაიმშრომაში არის ვიღაცის აი ასეთი. რახან მაშინ ეს ახსენეთ, მოდით ის მარშიც გავიხსენოთ, თქვენ მიუძღვენით COVID-ს მარში. ხო, ეს მე დავწერე მარში და რა. ხო, მე მოვისმინე ეს მარში და მოვისმინე ასევე თქვენი სავიოლინო კონცერტი ჰიპერტენზიის წინააღმდეგ და წავიკითხე თქვენი რჩევები აი ამ დიდი გავლენის შესახებ. მოდი COVID-ზე გადმოვიდეთ მაშინ. კი ბატონო. ეს ძალიან საინტერესო არის, აი თქვენი შეხედულება. ეხლა ისინი რას თვლიან ეს მასაჩუსეტის უნივერსიტეტის მეცნიერები, რომ აი ეს მუსიკალურობა და ეს თანმიმდევრობა, ჰარმონია, რაც მათ დაადგინეს, ძალიან შეუწყობს ხელს COVID-ის წინამდებ პრეპარატების სინთეზას შექმნას. რა თქმა უნდა, შემოქმედება ყველაფერი, მუსიკოსი ბგერებს ალაგებს, მხატვარი ფერებს ალაგებს, ქიმიკოსი მოლეკულებს ალაგებს, ყველაფერი ასია, ხო? და ეს შე როგორი ფანტაზიური ხარ, როგორი ნიჭი გაქვს მომადლებული, იმის და მეხედით ხარ ან ბეთჰოვენი, ან სხვა ვიღაცა, ხო? აი ასია და მე ვფიქრობ, რომ აი როცა აი ასეთი შეხედულებები უკვე გაჩნდა, ისე ნომერი პირველ მტრად გამოცხადებულ COVID-ის მიმართ და ნომერი რომელი მტერია COVID-ს? აი მე რომ გითხოთ, არაფერი ნომერი არ არის, იმიტომ რომ ეს არის შორა ჩვენი უზნეობის მიზანი, აი ეკოლოგიური და აი სულიერების არქონის მიზეზი არის ესე. ჩვენ გაგვაფრთხილა, შეიძლება ეს ბუნებისგან ბოლო გაფრთხილება იყოს იცი. არც ატომური ბომბი, არც ქიმიური იარაღი, არც წყალდიდობები, არც 1000 მიწისძვრები. აი ბოლოს გაჩნდა ისეთი რაღაც პათოგენი, რომელიც არ ჩანს. ვერ ნახავ. და იქნება ამან მაინც ჩაფიქროს კაცობრიობა და მე მგონი ეს სწორია, იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთხელ გაფრთხილება და როდესაც აი ამის გამო ჩაიკეტა მთელი მსოფლიო, გასუფთავდა ეკოლოგიური გარემო, იცით? აი კოსმოსიდან უკვე არ იმზირებოდა ლოს-ანჯელესი და ბუღი იყო და ისეთი, ეხლა უკვე გაიწმინდა ეს. გარემო გაიწმინდა, თანდათან ლაგდება. მე მეგონა რომ ადამიანთა შორის ურთიერთობას მოგვარდებოდა, იმიტომ რომ ბევრი მაგრამ ჯერჯერობით ამას ვერ ხვდა. რა გითხრათ ახლა რუსეთის მაგალითზე და უკრაინის სასაზღვრო მაგალითზე ვერ ვიტყვით. ჩქოს ვერ ისწავლის ადამიანი, იმიტომ რომ ღმერთმა ადამიანს წყალი მიცა, რომ ჭუჭყიანი ადამიანი დაბანილიყო, წყვილი მოეკლა. ამის ნაცვლად ჭუჭყიანი და მწყურვალი ადამიანი ახთა წყალში, ჩახთა წყალში თავი დაიხრჩო. აი ასეთი რაღაცა. Ну, ჩვენ რა ვქნათ? ეს არის წარე სინამდვილე. მაგრამ მაინც რადგან ჩვენ ბალანსზე საუბრობდით, კაცობრიობის უმეტესობა თუ აი ჰუმანური პრინციპებით განაგრძობს არსებობას, ჩვენი პლანეტა გადარჩება. მაგრამ მე მაინტერესებს ახლა არ შეიძლება არ გამოვიყენო შესაძლებლობა და ქიმიას, ბიოქიმიას არ დაუბრუნდე და საკვებს. და ჰიპოკრატეს ცნობილი ფრაზით არ დავიწყო, რომ ადამიანი არის ის, რაც რასაც ჭამს, რასაც მიირთმევს, ხომ? და ჩვენ რას ვუშვებით ამ შემთხვევაში? აი ქიმიკოსები, ქიმიის მონაპოვარი ეს 1000-გვარი შხამქიმიკატი რას ვუშვებით? არის სოფლიოში ძალიან მოწინავე ქიმიკოსები, რომელიც ებრძვიან ამას. მაგრამ უმეტესობა, რომელიც შეკრული არიან აი ამ ფირმებს და ძალიან დიდ მოგებას პოულობენ, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი გზა არის კაცობრიობის განადგურებისა. ქიმიზაცია. რატო რამას მარტო ფულზე ფიქრობენ ამ დროს და რაღაც გარკვეულ ძალაუფლებაზე და პირველობაზე, თუ ნაკლებად იციან, თუ არ ჯერათ იქნებ, რომ ეს შხამია? ორი ამბავია. იმიტომ ვერ წარმოუდგენელია. მათ აკლიათ განათლება. ბოლო-ბოლო თავის თავზე ხო უნდა იფიქრონ და თავიანთ მოდგმაზეც. მე მგონი განათლება აკლიათ არ ჯერავთ. აქ საჭიროა თვითონ ვინ გასწავლის, ვინ მოძღვრავს. ყველა შეიძლება. ესე იგი ეს იდეოლოგიათა ომია, მაგრამ იდეოლოგია უნდა შეიქმნას. სამეცნიერო ომია. დიახ, აუცილებლად. იმიტომ რომ ახლა რა ხდება, განსაკუთრებით საქართველოს იქცა ამ შხამი კიმიკატების, ეგრეთ წოდებული პესტიციდების გამოყენების, შემოწმების პოლიგონად. თუ ვინმე სამე ჭირდება შეამოწმოს როგორ მოქმედებს, აქ
და წარმოიდგინეთ ისე აკაური სპეციალისტების თხოვნით. შეწყობით. გამთავრობა ყველაფერი ხო არის ის? თავრობა ენდობა სპეციალისტებს. რეგალიები გაქვს, გაქვს დიდი ტიტულები და ამ დროს უნდა გადახალისდეს ყველაფერი. Aravitari regalia, raconda, raregalia, conda, Ilia Ceaușescu, umaglesis diplomit ar conda. Ce unde vezebot Adamianida, unde vezebot Brzenihal. Regalia armar, codna unde e? Codna, codna. Codna, romasat zgamul ihenen. Unde e? Imitor, iz anteozit, David, scrie, holod lamazi sitrobist, iz artkui. Am dedamit, as moțcotile, biciun, ganțirule, bivart. Ehla, rar, isicit, es pesticide, bi, arișle, barsat. Ai DDT gasul? Rogura dusti. Dusti. Rogura masul. Alși arihs neba. Titkus localuri unde e cozara. Ortveși, ucve pinguine, pisita, te date pisi, ucve pisi, am tactitași. Sami atasi, otchetasi, milis moțile, bit, vidre e hrenebne, ar mai izgene. Nobelis vreme mi se spune, Müller, mi se scamu e hrena. Te este licaci, ai exala, șerte buștate. S-a văzut că și samu zdațel, ai exala. Am asina, te studentul, am izgene, că ca heci, e de băut, ești singur. Dar mere, gramige, metchide, armul lobat, gai, cu aer, ce ni mezubeli, republica, zimdeni, dau grobdat, titon, are hrenebent, da, vihat să mi-i da, da, e hrenebent. Zogi, zah, apscosul, cohuarga, uște, zogi, scenariu, zi, hrenebent. Ești hotat genil, iar simt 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 nesicios. Dacă uprometiți geune, vite, ca tana medrove, pesticide, bi, mere, ima schocio, da, izmaunebeli, e ceva. Ის უკვე აღარ კლავს. გახსოვთ მეტრი და ტერო ვერ მოწამდეს, არა და რასპუტინი ვერ მოწამდეს. მე უფრო მეტი და მეტი დოზა უნდა და ამიტომ ეს ვაი ქიმიკოსები ისეთ შხამებს იღებენ, უფრო მეტ და მეტ შხამებს იღებენ და იმას იყენებენ ახლა აქა და აი ესეც თქვენი ტერმინია ხო? მე გამოვიყენე შესავლისთვის განარკომანებული დედამიწა. მიწა ნარკომანი გახდა ხო? ზუსტად ასეა. ეს ვახსენე მე. Mica gauhate, ce narcomani, nimito supru, meti da meti unda. Da, armoid ginet, mica socali ar seba, mie bibliuri sitzmindia, et hectar ze, hut tona ze, meti socali ar seba binatro. Ezali tunelebi, schoada, ciebi, dar asta e microorganisme, toalit uhilavi. Da, microorganismele și așa ce poți din mai chimic osmașe cu nă, dar cu microbiologia, lui Pasteurma. Eșari s-a văzut că ce rut am din schamus maro, am din fizicurat, am din imochona da, vasa hicrep, de da mi se zalian did de ziani mi va cânet, kivili mi va cânet. Da, sorry, brzana, otia, ce nu vei cobarma, otia, Ioselian maro, de da mi se ce n-ar cu eproba, de da s-a văzut. Într-o cenșuli viitor cu bitmaso. Amitom saci rua, me magar de perioada bodi sohti de damitas. Și cu el am unde movinaniot, vagiarot, ist tot webi, rasa ce de damitas ușebit. Dar rugur gamu vischrito tesa, gamu vischrito gavam cuano tragața, dar god de damitsa, ce ni sa momovali sam șubua, ce ni sa halia, ce ni arsa ca sa spune, cu argos. Mi-ar vici ahla Elon Musk-is da scoata teorie biru Marsi gada sahtes, certi Marsi rogur unda gada sahtes, ruca haieri ar arsebo. Otmos dat hutmeti procent iari nahșirul janki. Da nahșirul janki tu ahla tu scapandrebi tu iulit, da imazi da i harjeba, cu es arareluba, ger kasubriba vermonaha, am globaluri dat bubis, drum esti procenti tru muimatos, nahșirul janki șemțeluba. Temperatura gaizdeba, da okeani spira, დიდი ქალაქები ცხრის ქვეშ აღმოჩნდება, ეს მოდელი უკვე შექმნილია. Ასე რომ ძალიან ბევრი საფიქრალი გვაქვს ჩვენ. მეცნიერებას ნამდვილად შეუძლია ეს გააკეთოს, თუ ის იმუშავებს ეკოლოგიური პრინციპით. Da, ეხლა არ შემიძლია არ გკითხოთ, აი რესურსი რომ იკითხოს კაცმა საქართველოში დედამიწაზე ამდენი ძალადობის შემდეგ. Რესურსზე თუ შეიძლება ლაპარაკი. Და რესურსი ეხლა რესურსი როგორ არის იცი? Ჩვენ გარდა იმისა, რომ აი ამდენ ზიმას ვაყენებთ ზიანს დედამიწას, დაახლოებით ყოველწლიურად დედამიწიდან ამოგვაქვს, დედამიწიდან კაცობრიობას ამოაქვს 100 მილიარდი ტონა სხვადასხვა ნივთიერებები. ნავთობი იქნება, გაზი იქნება, თუ ქვანახშირი და ასე შემდეგ. სამაგიეროდ ჩვენ შეგვაქვს შხამები, ეს არის 100 მილიონი ტონა სასუქები, დაახლოებით 8 მილიონი ტონა პესტიციდები, შხამ ქიმიკატები,
წარმოიდგინეთ ხო და ყველაფერს ხო ზღვარი აქვს, ბუნებას აქვს მოთმინების ზღვარი. Მე ერთ ადგილზე ვთქვი გამოსვლისას რომ დედა ბუნებას ჭირდება ადვოკატი. Ბუნებას დაცვა ჭირდება. Ამის შესახებ არ გამიგია მე ვინმე სეზონს. Აი აქედან უნდა დავიწყოთ. ეხლა რა ალბათ ადვოკატები უნდა გავსარდეთ. Რა შეეხება საოცარი ეს ნედლეული ყო ჩვენ საქართველოს ბუნება შენ მიგახვედრებს. Tu gaks, ai amitoma, helovani unda ikhos metsnieri. Rotsa gaks, chkua itsi. Aba aravitari konservatoria ar damtavrebia betkhons, ra damtavra. Ak tu arga konservatoria damtavrebuli kompozitorta kavshis tsevrot ar girchevden. Amaze meti sirtsqvili sheileba. Aige Beethoveni, Mozarti, aige Mussorgsky, Borodini, chveni tanamamule, Rimsky-Korsakov, bolobulo Stravinsky. Stravinsky ikhos samartan tsodne. Da erti kvira gaiara inženertan muzikaluri gakvetilebis iqo inženeri Rimsky-Korsakovi. Ase rogor sheidleba uqurebde shen aseti chinovnikura. Ese ki chven ai ak gvichers da sakartvelo isev drobrundebi imas. Ai es tu shevzlebt ai am unikaluri nivtierebebis. Da aseti tsit ramdeni ramia zoges tkmis upleba me ara maqs ekhla imetoro es devs da me vitqvi rom es devs damvaluli ars როგორც ქართული ენა რა იონეს ოსიმესი არ იყოს ისე ჩვენი ნედლეული ჩვენი სიმდიდე დამალული ეს ყველაფერი გამომზეურდება სხვათა შორის მე სკოლის წიგნი დავწერე ქიმიისა და ეგვიპტეში როცა ვიყავი კონგრესზე სპეციალურად ტუტანხამონის იმას შევეხე არ მომწეს ნება და რო უთხარი წიგნი მომწეს და სურათის გადამაღებინეს ეს უნიკალური შემთხვევა როცა ასე მიგიშვებენ ხო ამ ტუტანხამონის და აღმოჩნდა რომ შემდეგ ფრანგმა მეცნიერებაც დამიდასტურეს, მათ გააკეთეს ეს ანალიზები, რომ ის ოქრო, რაც არის ტუტანხამონის სარკოფაგში, ეს არის საქართველოდან გატანილი ოქრო. იმიტომ რომ ყველა მეტალს ნივთიერებას თავის მეხსიერება აქვს. ეს მეხსიერება იყო ეს მეხსიერება როგორ ეს იგი ხო შეიძლება გაიცინოს ზოგიერთს მეხსიერება ის გახლავთ ოქროს თანმოყრომის თანამდევი მეტალები, როგორიც არის კადმიუმი, ოსმიუმი და ეს პროცენტული შედგენილობა ყველგან სხვა, აფრიკის ოქროს სხვა, ეგვიპტის სხვა, აი ეს ემთხვევა. Და კიდევ ერთი რაღაცა, რომ ჰეგელი თქვა კი არ ამბობდა, რომ მთელი ცივილიზაცია, ევროპიზაცია, რომ იმიდან დაიწყო კავკასიიდან, და ის პირველ რიგში გულისხმობდა საქართველოს. Და ახლა როდესაც ჩატარდა იმერეთიდან აღებული, ეს არის წყალტუბოსი და კიდე ჭიათურის იმიდან ამ სამარხებიდან აღებული ნიმუშები დადგინდა რომ ბოლო გამყინვარების შემდეგ პირველი ადამიანის გენეტიკური მასალა აღმოჩნდა ეს. ესე იგი რო ვიძახეთ ჩვენ ევროპელი ვარ, რა ევროპელი ხარ, ევროპელია ქართველი ჩვენ რა გვჭირს. ესე იგი რუსთაველის ქვეყანაში შეიძლება სხვაგან ეძებდე პანტას, როცა აქ აქვს სამხელა სიმდიდრე. აი ჩემი აზრი ასეთია, იცით რა არის. ჩვენ თუ გვინდა გავზარდოთ კარგი სტუდენტები, კარგი შეგირდები კარგი ოსტატი უნდა იყოს. აბა ნახეთ ნებისმიერი გენიოსი. ხო, მაგრამ მე კარგი შეგირდისგან იზდება კარგი ოსტატი მე და ეს აი რაღაც კვერცხის და კარგიოს არცეთი გენიოს არ არის ვისაც კარგი ეს ოსტატი არ ყოლოდა. ლეონარდო და ვინჩი რა ვერეკიო იყო შესანიშნავი ის. და როცა შეატყო რომ მაზე უკეთ აკანდაკებდა, მაზე უკეთ ხატავდა, დააგდო ფუნჯი და გზა გაუყვალა. აი ეს არის ექსპრიდება თაობათა შორის. ისე კი არა, მე მახსოვს, როდესაც ბრძოლა დაუტყე თბილისის უნივერსიტეტს, ერთი სტუდენტი მოვიდა და ტირილი დაიწყო, ჩვენ ვიღებთო დამავალესო ჩუმად ჩავწერო თქვენ ლექციებიო. ამას რა ჯობია მეთქი? ერთი ლექცია დავადებინე Facebook-ზეც კიდე და გარდა ამისა კიდე რაღაცა მოვიგონოთო, ესე იგი როგორ ებრძოლა და ჩარეცხელები ეწოდებინათ. აი ეს იყო დანაშაული. ყველაზე დიდი დანაშაული ბოლო დროინდელი აი რაც მოხდა წინა ის ამბობს მე იდეოლოგია ეს იყო განათლების სფეროში განადგურდა სკოლები განადგურდა მათემატიკის სკოლა ფიზიკის სკოლა ფსიქოლოგიის სკოლა რომელი ერთი ჩამოთვალო ხო და რა ვიცი ამას განადგურება შეიძლება მოხდეს ერთ დღეში და მშენებლობა ძალიან დიდი დრო ჭირდება ძალიან დიდი დრო ახლა ჩვენი საფინალო კითხვა ამ შემდეგი გაჩერებისთვის, აი რას დაუტოვებს ჩვენს მსმენელს და მაყურებელს აუცილებლად რას? ესე იგი რა უნდა დაუტოვო ახლა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ფაქტიურად ჩვენ ყველაფერი ვთქვით, მაგრამ მე შემიძლია დაუტოვო იმედი.
იმედი სიმაში ვარ, იმედი. ობიაბეს აქვს შესაძლებელი რომენი ხალი ქვიშაში. ჩავარდება ეს მეცნიერი ხა თუ დაიჭერენ და გაატარებს ათეულ წლებს რა. შრომობს, შრომობს, შრომობს და აპარატი გამოიგონა იმედი დაარქვა იმ აპარატურას რომ იქ წყალს დაკაჭე და მე კიბე ჩამოუშვებს ვიღაცა. არ უნდა ამოსვლა. Ai să sași din ele, amoi cu nevoie să fie cam. Ai să ris azrone bis inerția. Ai să ro grupa ochien. Ai amitom tu amas ochien gadau la haut. Certel dau să uzneobas. Umadurobas. În loc și umaduroba. Ramdeni albatoba. Unda can hoțiele bilico. Rom adamiani șecune lico. Ez arase bom. Cipri matematicul. Rom tu ian mega ochine lichavi. Imteni să ris ac variante. Nu, როგორ არ უნდა ვიყო ჩვენ მადლობელი არა ჩვენი შემოქმედისა. Როგორ არ უნდა ვიყო ყველაფერი მოქცა ქვეყანა გვაქვს უთვალავი ფერი არა ასეთი ისა გვაქვს წყალობა და ამიტომ მე მიმაჩნია რომ შემდეგი გადაჭერება უნდა იყოს სადგური იმედი და იმედი ღმერთთან უმუშალოს საქართველოს თელ მსოფლიოს ვიარო ჭეშმარიტების გზაზე ჭეშმარიტებას ებრძვიან, ჯვარსაცმევენ, როგორ და რით არ მოიხსენებენ, მაგრამ ჭეშმარიტება გზაშია და მას ვერაფერი ვერ დააფრთხობს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონ რამაზ გახოგიძეს, მადლობ თქვენ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.